ჩემი ადრესატი დღეს არის ქართული ხალხი. იმიტომ რომ ჩვენი ხალხის უმრავლესობა არ არის ინფორმირებული ამ კანონის შესახებ და ეს არის ჩვენი ბრალი, ჩვენი ხელისუფლების ბრალი, იმიტომ რომ სათანადოდ ვერ ახსენით ჩვენაზე ეს უბრალო. ვთვლი რომ ეს ხარვეზია ჩვენ. ასევე ვთვლი რომ ხარვეზია არის ჩვენი მხრიდან დაშვებული რომ არა მარტო ქართულ სამოციქულო ეკლესიასთან უნდა ქონოდა ჩვენ ურთიერთობა და ვთვლი რომ უფრო ინტენსიური უნდა ქონოდა. გარდა ამისა ჩვენ უნდა ქონოდა ტრადიციული საქართველოსი ტრადიციული რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებთან, კერძოდ მუსლიმებთან, ორივე მიმართულებასთან, შიიტებთან, სუნიტებთან, უნდა ქონოდა ებრაელებთან ურთიერთობა, იუდაისტებთან უფროსორად, უნდა ქონოდა კათოლიკებთან და უნდა ქონოდა სომხური ეკლესიის წარმომადგენლებთან. იმიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. და ამას თავისი ახსნაც აქვს რა, მე რასაც უყურებ, ბომბარდირება მიდის ქართული ეკლესიის. შეგნებული თუ შეუგნებელი? ჩემი კოლეგების მხრიდან და არა მარტო ჩემი კოლეგების მხრიდან. ჩემი თხოვნა იყო ჩემი კოლეგების მიმართ, უმრავლესობის წარმომადგენლებს გულისხმობ, რომ არგუმენტაციის დროს არ გამოგვეყენებია ჩვენი ისტორიული წინაპრები. ბატონ დავით, ვერ დაგეთანხმებით მე თქვენ, რომ დავით აღმაშენებელი იყო ამის მომხრე. იმიტომ რომ იგივე რუის ურბნისის საეკლესიო კრების განჩინებაში წერია, კერძოდ სექსუალურ უმცირესობებზე. ამიტომ დავანებოთ ამას თავი რა, სიახლე თუ შემოგვაქვს, შემოგვაქვს. იმიტომ თანამედროვეობას უნდა შევეტყოთ. მე მინდა ქართულ ხალხს უთხრა, ამ კანონ პროექტში არაფერი არ არის ისეთი, რაც არის ახალი და რაღაცა ჩაწერილი. ყველა მინდა გავაფრთხილო. ბევრს ვერაფერს ვერ დავაკონკრეტებ, იმიტომ რომ საკმაოდ ძიმე ვითარება გვაქვს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, ამიტომ მინდა ვთქვა, თუ ვინმე ამ კანონის ეშინია, ნუ ეშინია. და თუ ვინმე იმედი აქვს რაღაცის, იმედი ნუ ექნება. ჩემთვის პირადად გუბასანი კიდისათვის, ეროვნული ფორუმისათვის, როგორც პოლიტიკური ორგანიზაციისათვის, ეს ამ კანონს ჩვენ უყრით კენჭს და ჩვენ ხმას ვაძლევთ მთელი ფრაქცია, ოღონდ ჩვენ ვთვლით, რომ ეს საკითხი იხურება საქართველოში. ამას აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ჩვენთვის ეს საკითხი იხურება, იმიტომ რომ უფლებები თანასწორი ხდება. თუ ვინმე მერე რაღაცას გეკმავს, მერე შეიძლება ჩვენ რაღაცებში ძალიან პრინციპულად ვეღარ შევთანხმდეთ. საჭიროება ამ კანონ პროექტის, ჩემო ძვირფასებო ქართველებო, მოქალაქეებო, თანამემამულეებო, აუცილებელი არის ამ კანონის მიღება. აუცილებელი არის ასოცირების ხელშეკრულება ჩვენთვის. და პოლიტიკურ ფლუგერიზმს უნდა დავანებოთ თავი, ნიავი საიდანაც დაუბერავს, ხან იქეთ გავიზნიქებით და ხან აქეთ. ეს გვჭირდება. მე იმასაც გეტყვით, აუცილებელი არის საქართველოსათვის ადრე თუ გვიან რუსეთთან ურთიერთობის დალაგება და ამაშიდაც გვჭირდება ჩვენ ეს ასოცირების ხელშეკრულება. უფრო შორს არ წავალ. ახლა რაც შეეხება ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობებს, ორივე მხარეს, საერო ხელისუფლებას და სასულიერო ხელისუფლებას ჩვენი ქვეყნის, თუ რომელიმე დასუსტდა, ეს ქვეყანა იქნება ხეიბარი. ხეიბარი იქნება ეს ქვეყანა. ჩემი დიდი თხოვნა არის, რომ განსაკუთრებით არასამთავრობო ორგანიზაციების ერთ ნაწილს მივმართავ. ნუ წარმოვაჩენთ ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც, რომ ეკლესიაში არის ბნელი ძალები და ასე შემდეგ. მე ერთ ფაქტს გავიხსენებ რა, ძალიან მარტივია ჩემთვის და ისაა ჩემთვის ფაქტი. საუბარი არ არის მნიშვნელოვანი. ომის დროს 2008 წელს არასამთავრობო ორგანიზაციები მეცხინვალში არ მახსოვს. მღვდლები კი მახსოვს. ყვამები რო გამოგქონდათ და დაჭრილები რო გამოყავდათ და მიტოვებული ხელისუფლების მიერ მიტოვებული ხალხი რო გამოყავდათ. და ის მღვდლები მახსოვს მე კიდე. პოლიციის აკადემიასთან თუ იმასთან ქალაქის სამართველოსთან რო გვარბევდნენ და ის მღვდლები იცავდნენ მომიტინგეებს, ესეც კარგად გაიხსენეთ. ეკლესია არის ჩვენი სინდისი, ხანდახან შეგვაწუხებს, ბატონებო, და შევწუხდეთ. აფერი არ გვიჭირს. და დარტყმის ქვეშ ნუ ვაყენებთ ამას. ჩვენ ამიტომ ვაძლევთ ეროვნული ფორუმი ამ კანონს ხარს, მინდა ყველამ სწორად გაიგოს, რომ ეკლესიას ავაცილოთ დარტყმა. ჩვენ ვიღებთ ამას პასუხისგებლობას, პასუხს ვაგებთ ამ გადაწყვეტილებას, როგორც აბსოლუტურად სხვანაირად უყურებთ ჩვენ ვითარებას და სხვა მხრიდან უყურებთ.
ეს არის აუცილებლობა. ხანდახან აუცილებლობა შეიძლება სასიამოვნო არ იყოს. მე არ ავთვლი, რომ რაღაც საზეიმო განწყობა არის და ახალი ეტაპი იწყება. ძალიან ბევრი პრობლემები გველოდება წინ. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართული ეკლესია და ქართული სახელმწიფო და მათ შორის ხელისუფლება როგორ ითანამშრომლებს. ჩვენ განწირული ვართ თანამშრომლობისთვის. სხვა გზა არ აქვს. ნიდო დაგვემხობა ეს ქვეყანა. რამდენჯერ უნდა დაუშვათ ერთი და იგივე შეცდომა. ეკლესია ამბობს, ჩვენ ვამბობთ. საერო ხელისუფლება, ადამიანის უფლებები, რა თქმა უნდა, ეკლესია გვეუბნება ადამიანის მოვალეობები. ნუ უპირისპირებთ ამას ერთმანეთთან. იქნებ მოვნახოთ ჩვალედი, რომ ადამიანს როგორც უფლებები აქვს, ასევე აქვს მოვალეობებიც, კეთილს ინებებს. იმიტომ რომ ადამიანი არის მოვალეობისთვის გაჩენილი, განსხვავებით სხვა ცოცხალი ორგანიზმებისგან. მარტო უფლებები არა. ჩვენ ვითანასწორებთ ყოველს დღეს, მაგრამ ვითანასწორებთ როგორც უფლებებში, ასევე მოვალეობებში და ყველა უმცირესობამ დაიმახსოვროს, თუ უმრავლესობა თავს გრძნობს ცუდად, უმცირესობაც ასევე იგრძნობს ცუდად. ეს მარტივი ფორმულაა, ხალხო. რაზე ვსაუბრობთ? მოხერხებადია ესა. პატრიარქის განცხადება. აბა სხვას რას ველოდებოდით? პატრიარქის განცხადებას. რა თქმა უნდა, მან ეს განცხადება გააკეთა. მაგრამ მე ისიც მახსოვს, რომ პატრიარქს სხვა განცხადებებიც აქვს გაკეთებული, რომ წიგნი იკითხეთ, ფილოსოფიას დაეუფლეთ, ბუნებას მიხედეთ. არ მახსოვს მე, რომ წიგნის მაღაზიებთან რიგები დადგა ამ განცხადების შემდეგ. და ვაგრძელებ დინარეებში ნაგვის ჩაყრას და ელექტროდენით ხოცავ დინარეებში იმას თევზებს. ამიტომ თანამიმდევრული ვიყოთ პატრიარქის ჩევებთან. სულ ყველას ურჩევ ამას. ერთ ხარესაც, მეორე ხარესაც. ჩემო ძვირფასებო, მე მინდა მივმართო ყველას და მინდა მივმართო იმ სასულიერო პირებს, რომლებიც აი ამ აქციებს გეგმავდნენ და მოვიდნენ და ვინ მიცა უფლება მათ ზეწოლა და რა ზეწოლა რა? არა აქვს უფლება გამოხატონ თავისი მოსაზრებები? ბევრს არ აქვს უფლება. ბევრ ამაში არ ვეთანხმები. იმიტომ რომ ის შიშები რაც მათ აქვს არ არის ამ კანონში ჩადებული. დარწმუნ აი ასე წავიკითხე ყველაფერი. ზემოდან ქვემოთ, ქვემოდან ზემოთ, დიაგონალზე, მე გავხედე შუქში. არაფერი არ წერია აქ ისეთი სახიფათო, ხალხო. ეს არის მისაღები, გჭირდება ჩვენ ეს აუცილებლად. მე მინდა მივმართო აი იმ სასულიერო პირებს, ჩემო ძვირფასებო. ძალიან გთხოვთ. ვიყოთ მიმტევებლები და ვიყოთ ქრისტიანები. ქრისტიანობა მარტო სიყვარული არ არის. ქრისტიანობა არის სიყვარული პლუს მოთმინება, დათმინება, ატანა. მე მინდა ყველას გითხრა, ჩემო ძვირფასებო, მიმართავ ისევ სასულიერო პირებს. ვიყოთ ჭეშმარიტი ქრისტიანები, თუნდაც ისეთი ქრისტიანები ვიყოთ. ჩემთვის ქრისტიანობა არის ათონის მოღვაწეები, ჩვენი დიდი ათონელები. ჩემთვის ქრისტიანი არის იოანე ოქროპირი, რომლის მასშტაბებელი იყო წარმართობის მამა ლიბანიოსი. ბატონ ლევანი დამეთანხმება, ყოველს არ მათქმევიებს. ერთი იყო ქრისტიანობის მამა და მეორე იყო წარმართობის მამა. ლიბანიოსი იყო იოანეს მასშტაბებელი. სულ კამათობდნენ. ძალიან საინტერესო, უმაღლესი დონის კამათი იყო, მაგრამ თქვენ ნახეთ მათი წერილები როგორ მიმართავენ ერთმანეთს. წარმართი მასშტაბებელი ქრისტიან მოწაფეს. ჩემო ძვირფასო აღდილო. დაასრულოს ბატონ ვაგუბაძმა. ჩემო ძვირფასო აღდილო, ჩემო მოწაფეო, ჩემო გაზდილო, ის კიდევ ჩემო მასშტაბებელო, ჩემო ძვირფასო. მე ასეთი ქრისტიანობა მესმის. ქრისტიანობა არის ისევ და ისევ დათმენა და მე მინდა გითხრა ძვირფასო სასულიერო პირებო, ყველას მოგმართავთ. როცა რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებთ, ან დაწყევლის შესახებ, ან ანათემაზე გადაცემის შესახებ, მე მინდა გაგახსენოთ 2500 წლის წინ ერთმა ძალიან მაგარმა კაცმა მეორე ძალიან მაგარ კაცს უთხრა. დაასრულოს. თემისტოკლემ უთხრა ევრიბიადეს და მაშინ წყდებოდა საბერძნეთის ბედი. დამარტყი ოღონდ მომისმინე. დამარტყით ოღონდ მომისმინეთ და მოგვისმინეთ. დიდი მადლობა მიწაცა თქვენი გუბას სანიკიძე. მადლობა. მადლობა.
ესე იგი, ჩვენ დავხედოთ საათს, კოლეგებო. ესე იგი, ვისაც სურს, რომ დღეს დავასრულოთ ამის კანონ პროექტების მიღება, და თუ დღეს არ დავასრულეთ, მაშინ შაბათს მოგვიწევს მუშაობა, ხო, ალ ორი მოსმენით ვერ მიიღებთ კანონ პროექტებს. ამიტომ გთხოვთ დროს გაუწიოთ ანგარიში. ბატონ აკაკი სურდა, ფრაქციის სახელით ერთი წუთი, თუ აღარ სურს, ბანოთ. ბატონო კოკა, გთხოვთ, ქალბატონი მანანა შემდგომ და დასრულოთ.